445. დღის ეთერის სპონსორია ონლაინ მაღაზია მომიტანეჯის ყვავილების თაიგულები. მომიტანეჯი, მთელი გულით შერჩეული ყვავილები, რომელიც დიდხანს ემახსოვრებათ. ეთერშია გადაცემა მაესტროს ანატომია. მოგესალმებით, ეთერშია მაესტროს ანატომია. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ფარისებრი ჯირკვლის კიბოზე. თუ რა არის, რა მიზეზები არსებობს, რა იწვევს ფარისებრი ჯირკვლის კიბოს, რომელიც წინარე დაავადებები არსებობს და პათოლოგიები ფარისებრი ჯირკვლის, ესე ვთქვათ, კიბოს განვითარებამდე და რატომ გახშირდა ფარისებრი ჯირკვლის კიბო მოზარდებში და ასევე სკრინინგ პროგრამები, რომელიც აქტიურად დაიწყო უკვე, სადაც შეგიძლიათ რომ უფასო გამოკვლევა გაიკეთოთ, რომელშიც ჩართულია კლინიკა ენმედიცი და სწორედ კლინიკა ენმედიცის წარმომადგენელი ენდოკრინოლოგი ანა კობაიძე არის დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. ანა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და სანამ უშუალოდ გადაცემის თემაზე გადავალთ, მე გაგაცნობთ სიახლეს, რომელიც საქართველოს მთავრობამ დაანონსა, ეს არის ქრონიკული დაავადებების მქონე პერსონალებისთვისა და სოციალურად დაუცველებისთვის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა გაიზრდება, იქნება არასამოწარმეო იურიდიული პირი, პარტნიორობა ხელმისაწვდომი ჯანმრთელობისთვის და პარტნიორობა ხელმისაწვდომი ჯანმრთელობისთვის არ იქნება ორიენტირებული მოგების მიღება და მისი მეშვეობით მოხდება სხვადასხვა სოციალური ხასიათის პროექტების დაგეგმვა და განხორციელება. ეხლა ძალიან კარგია, ნამდვილად კარგი ინიციატივა თუ მოხდება ეს ყველაფერი და მოდით გადავიდეთ ანა უშუალოდ თემაზე, თუ შეიძლება ცოტა ახლოს რომ მოვიწიოთ მიკროფონთან და ასევე ჩვენს მსმენელებს შევახსენებთ ჩვენი სტუდიის ნომერს, ეს არის 213 23 30 და თუ გაინტერესებთ და კითხვა გაქვთ ჩვენს ექიმთან შეგიძლიათ დაგვირეკოთ და ასევე ლაივ რეჟიმის საშუალებით, პირდაპირ ეთერის საშუალებით მოგწეროთ და მე აუცილებლად დაუსვამ კითხვას, თქვენთვის საინტერესო კითხვას. ანა, რომ ვისაუბროთ ქალბატონო ანა, პირველი რა არის ფარისებრი ჯირკვლის კიბო და თუ შეიძლება რომ ჩამოვთვალოთ კონკრეტულად, ალბათ რთული არის ესე კონკრეტული დაავადებებზე საუბრის დროს, აი მაინც და მაინც ესა და ეს იწვევს ამ ყველაფერს, მაგრამ თუ შეიძლება რომ ესე თქვა მივახვედროთ მაინც ჩვენი მსმენელები მოსახლეობა, რა შეიძლება იყოს ამის გამომწვევი მიზეზი კი. კი ბატონო, პირველ რიგში გამომარტოთ რა არის კიბო. რა არის კიბო? კიბო ეს არის გენეტიკურად შეცვლილი დაზიანებული უჯრედების უკონტროლო ზრდა, რაც უხშირესად განაპირობებს შემდგომ ამ მასის ჩაზრდას ირგვლივმდებარე ქსოვილებსა და სტრუქტურებში და ხშირად უჯრედული მასების გავრცელებას სისხლით თუ ლიმფით ამ უკანასკნელს ჩვენ მეტასტაზირებას უწოდებთ. კიბო შეიძლება განვითარდეს ორგანიზმის თითქმის ყველა ნაწილში, მათ შორის ფარისებრ ჯირკვალში. ფარისებრი ჯირკვლის კიბოს რამოდენიმე ფორმა არსებობს. არსებობს პაპილარული კიბო, ფოლიკულური კიბო, მედულური კიბო, ანაპლასტიური ფორმაც არსებობს და ასევე გვხვდება ძალიან იშვიათი ფორმებიც, ფარისებრი ჯირკვლის ლიმფომა, ტერატომა და მეტასტაზური დაზიანება, თუმცა ეს ძალიან იშვიათია. ძალიან იშვიათი. ანა, რომელი შეიძლება იყოს ყველაზე რთული ფორმა? ყველაზე რთული ფორმა ეს არის მედულური და ანაპლასტიური განსაკუთრებით, თუმცა საბედნიეროდ ძალიან იშვიათია ეს ფორმები. უხშირესად გვხვდება 80% შემთხვევაში ეს არის პაპილარული კიბო, რომელსაც ახასიათებს ნელი პროგრესირება, თუმცა ლიმფოგენური მეტასტაზირება და ზოგიერთ შემთხვევაში თვითონ იცით რა, თითოეულ ფორმასაც კიდევ თავისი ესე ვთქვათ ფორმები გააჩნია. პაპილარული კიბოს ზოგიერთი ფორმა საკმაოდ აგრესიულად მიმდინარეობს, ამიტომ ის რომ ის ნელა პროგრესირებადია არ ნიშნავს რომ ანუ არ დროულად არ მოვახდინოთ მისი დიაგნოსტიკა. ანა, ქალბატონო, იცით რა მაინტერესებს ფარისებრი ჯირკვლის კიბო? სანამ გადავალთ უშუალოდ გამოვლენებაზე და რა თქმა უნდა ეს ის თემა არის ფარისებრი ჯირკვლის მდგომარეობა და განსაკუთრებით როდესაც ხშირად ვსაუბრობთ ჩვენ ამ თემაზე ჩვენ გადაცემაში, მაგრამ პირველი ესე ვთქვათ მიზეზი რაც იყო ის რომ ძალიან იმატა ახალგაზრდებში და მოზარდებში და მაინტერესებს ანუ გაახალგაზრდა ხო როგორც ჩანს ეს დაავადება და გაახალგაზრდა არა მხოლოდ დაუშვათ დასრულ ადამიანებში, არამედ მოზარდებში.
დიახ. ბავშვებში და მოზარდობის ასაკში მე მინდა ორიოდე სიტყვა მიზეზებზე ვისაუბრო და აი რისკ ფაქტორებზე უпростоრად მიზეზი სამწუხაროდ კიბოს მიზეზზე ლაპარაკი დღესდღეობით შეუძლებელია, თუმცა რისკ ფაქტორებზე შეგვიძლია. პირველ რიგში დაზუსტებით, რაც ვიცით, ეს არის რომ ფარისებრი ჯირკვლის კიბოს განვითარებაში ეტიოლოგიური ფაქტორი, ანუ გამწვევი მიზეზი ეს არის რადიაცია. რადიაციის ზემოქმედება, ეს არის როგორც დაბინძურებული გარემო, რადიაციულად დაბინძურებული, ამის ძალიან ნათელი მაგალითია ჩერნობილის ატომურ ელექტროსადგურზე მომხდარი აფეთქების შედეგად, იმ რეგიონებში, სადაც დაბინძურება მოხდა ფარისებრი ჯირკვლის კიბოს შემთხვევების მკვეთრი ზრდა და გარდა ამისა, ისეთი სამედიცინო პროცედურების თუ სამკურნალო პროცედურების ჩატარება, რომელიც ასოცირდება, რომელსაც ახლავს დიდი დოზით დასხივება. დღესდღეობით საბედნიეროდ მაიონიზირებელი რადიაცია ნაკლებად გამოიყენება როგორც სამკურნალო პროცედურა, თუმცა ადრე ხდებოდა. ანუ შეიძლება ერთ პრობლემას ვკურნალობდეთ და ამ რადიაციამ და დასხივებამ დაუშვათ რაღაცა კომპიუტერულმა გამოკვლევებმა და გამოკვლევებმა ნაკლებად უფრო სამკურნალო დოზით რადიაციის მიღებამ შესაძლოა გამოიწვიოს ფარისებრი ჯირკვლის კიბო. რასაკვირველია, გენეტიკას და ოჯახურ ანამნეზს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პირველი რიგის ნათესავებში მშობლები, და-ძმა, შვილი, თუ არის კიბოს შემთხვევა, მაშინ ოჯახის სხვა წევრსაც მაღალი რისკი აქვს კიბოს განვითარების. ისეთ რა მაინტერესებს, ალბათ ყველას, ესე თქვათ, მეეჭვება, რომ ვინმე იყოს ესეთი, ან ბებიას რამე პრობლემა არ ქონდეს, ან ბაბუას, ან დედას. და რა თქმა უნდა, გენეტიკური ფაქტორი არის ყველაფრის განსაზღვრელი და ალბათ ექიმთან რომ მივდივართ რაღაცა გამოკვლევაზე, ყოველთვის გვეკითხებიან დაუშვათ ბებიას რა ჭირდა, ბაბუას რა ჭირდა, დედას რა ჭირდა. ეს არის რა თქმა უნდა, ის პირველი გვეკითხებიან ამას. როდიდან უნდა ვიზრუნოთ ჩვენს ჯანმრთელობაზე, ესე თქვათ, ანუ რა ასაკში უნდა დავიწყოთ იმაზე ფიქრი, რომ დაუშვათ ბებიაჩემს აწუხებდა ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა, ან გარდაიცვალა ფარისებრი ჯირკვლის, დავუშვათ კიბოთი, ან სხვა გამოვლენება ქონდა. რა ასაკიდან უკვე და შეიძლება თუ არა იმ ნიშნების პოვნა, სანამ უშუალო დაავადება არის განვითარდება. იცით რა, ეს ფარისებრი ჯირკვლის კიბო სამწუხაროდ კლინიკურად ძალიან გვიან ეტაპზე ვლინდება. ანუ როდესაც პაციენტს უჩნდება ჩივილი, უკვე არის შორსწასული შემთხვევა. ჩივილი ეს იქნება, ვიზუალურად რაღაცა გამობერილობა კისრის წინა ზედაპირზე, ან სასიცოცხლო მნიშვნელობის ორგანოებზე ზეწოლის შედეგად განვითარებული ხმის ჩახლეჩა, ხველა, სუნთქვის გაზნელება, ყლაპვის გაზნელება. ეს არის ძალიან გვიანი ეტაპი. ან ძირითადად ფარისებრი ჯირკვლის კიბო განსაკუთრებით ატრიულ ეტაპზე მიმდინარეობს უსიმპტომოდ. რასაკვირველია, თუ მას თან არ ახლავს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევა სხვა პათოლოგიების გამო, ან ჰიპოთირეოზი, ან თირეოტოქსიკოზი. ძირითადად მიმდინარეობს უსიმპტომოდ. თუ ოჯახური ანამნეზი არის ფარისებრი ჯირკვლის კიბოს. ასეთ შემთხვევაში რასაკვირველია, სასურველია რაღაცა პერიოდულობით კვლევები ჩატარდეს. კიბოს ფორმასაც გააჩნია, არის მე ვისაუბრე მედულურ კიბოზე. მედულურ კიბოს იშვიათი ფორმა, თუმცა თუ არის იქ ხშირია უკვე ოჯახური ფორმები, მას ეს არის სინდრომის შემადგენლობაშია, მრავლობითი ენდოკრინული ნეოპლაზია ქვია და ფარისებრი ჯირკვლის კიბოსთან ერთად ადგილი აქვს ხოლმე სხვა ენდოკრინული ჯირკვლების ავტოსებიანი პროცესის განვითარებას, შეიძლება იყოს ფეოქრომოციტომა, პარათიროიდული ჯირკვლების სიმსივნე, ასე რომ თუ ესეთი სინდრომი ფიქსირდება, რასაკვირველია ძალიან ადრეულ ასაკში დაიწყება გენეტიკური ანალიზი. თუმცა სხვა ფორმების შემთხვევაში ესე მოწოდებული არ აქვს, რომ რა ინტენსივობით უნდა განვახორციელოთ მონიტორინგი და სკრინინგი, თუმცა რასაკვირველია ყურადღება საჭირო. ხო, რა თქმა უნდა, ყურადღება საჭირო არის. ქალბატონო, იცით რა მაინტერესებს, როდესაც დაუშვათ პაციენტი მოდის თქვენთან და უბრალოდ აინტერესებს დაუშვათ როგორ მუშაობს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის გამოკვლევა და აუცილებლად გადავალთ იმ კითხვაზე, რატომ გახშირდა ეს ყველაფერი. ახალგაზრდებში, განსაკუთრებით მოზარდებში და ასევე წინარე დაავადებებზე. როდესაც მოდის, ანუ სანამ დაუშვათ ჩამოყალიბებულია ფარისებრი ჯირკვლის კიბო, დაუშვათ სხვა პათოლოგია თუნდაც, შეიძლება თუ არა დაუშვათ იმ ჰორმონების შეფარდებით, რა ჰორმონი შეიძლება ალბათ ნორმაში იყოს, ხო არსებობს ანალიზებს შორის სხვარი,
ნორმაში იყოს, მაგრამ ექიმმა მაინც შენიშნოს ის, რომ ეხლა კარგად მუშაობს, მაგრამ შეიძლება 1 წელიწადში მას დაჭირდეს დახმარება. ამ ყველაფრის დადგენა რისკი პათოლოგიებზე, იმიტომ რომ ეს არის ყველაფრის მაპროვოცირებელი შემდგომ. მოგმართავენ ჩივილით, და რითაც ეჭვი გვაქვს ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიაზე, აუცილებელია განსაზღვროს თირეოტროპული ჰორმონი, რომელიც აკონტროლებს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციას, ასე ვთქვათ, და თვითონ ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები F4 ძირითადად ზოგჯერ F3-იც კეთდება. გარდა ამისა, ჩვენ საზღვრავთ ხოლმე ხშირად ანტისხეულებს ფარისებრი ჯირკვლის მიმართ, რომლებიც გვეხმარება დავადგინოთ ხომ არ აქვს პაციენტს აუტოიმუნური თირეიდიტი. თუ მომატებული ანტისხეულები, ესე იგი ამ პრობლემაა. ესე იგი აქ მიმდინარეობს აუტოიმუნური პროცესი, დიახ, და შეიძლება ჰორმონების დონე ნორმაში იყოს, თუმცა პაციენტს ვიბარებთ უფრო ინტენსიურად, რომ არ გამოგვეპაროს ფუნქციის დარღვევა. თუ ნორმაში იქნება, ასეთ შემთხვევაში უფრო შორეულ მომავალში ვიბარებთ პაციენტს შემდეგი კონტროლისთვის. ქალბატონონა, აქვს თუ არა ასაკს მნიშვნელობა ფარისებრი ჯირკვლის კიბოს ასაკს, ანუ ვიცით რომ მოიმატა, რა თქმა უნდა, მოზარდებში და ამის მიზეზებზე კიდე ვისაუბრებთ. ხო, მოდით აი რომ გავამახვილოთ, რატომ იმატა დაუშვათ მოზარდებში ფარისებრი ჯირკვლის კიბო, იმიტომ რომ ალბათ უფრო მეტი მოზარდი ეწევა უკვე. ესეც შეიძლება შესაძლოა იყოს, ისიც აი პირდაპირ კავშირი თამბაქოს მოხმარებასა და ფარისებრი ჯირკვლის კიბოს შორის არის, თუმცა ზოგადად თამბაქო რომ ონკოლოგიური პათოლოგიების გამომწვევი მიზეზია, ეს დადგენილია. ძალიან ცუდ გარემოში უწევთ, ნამდვილად ისეთი გამონაბოლქვია ეკოლოგიურად ცუდ გარემოში. გარემო ძალიან ცუდია, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რადიაციულად ძალიან დაბინძურებულია და ალბათ არსებობს კიდევ სხვა ფაქტორები, რომლებიც დღესდღეობით ჩვენთვის უცნობია, რაც მოქმედებს ფარისებრი ჯირკვლის კიბოს სიხშირის ასეთ ზრდაზე. ადრე ფარისებრი ჯირკვლის კიბოს დიაგნოსტირება ხდებოდა უფრო გვიან ასაკში, 50-60 წლის ასაკში. დღესდღეობით ძალიან გაახალგაზრდავდა. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა რეპროდუქციული ასაკის ქალებში. სქესსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. უფრო მეტად ქალებში, ხო? დიახ, ზოგადად ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიები უფრო ხშირია ქალებში და კიბოც სწორედ ასეა კიბოს შემთხვევაშიც. სოფლიო სტატისტიკა ასეთი, რომ მამაკაცი ქალთან თანაფარდობა არის 1:3-ზე, საქართველოში რატომღაც არის 1:6-ზე. ანუ საქართველოში ბევრად უფრო მეტია, უფრო დიდი სხვაობაა. განსაკუთრებით მატულობს კიბოს შემთხვევები, თუ გადავხედავთ კიბოს რეგისტრის მონაცემებს 25 წლის ასაკიდან და ეს გაზრდილი ტენდენცია ქალებში ნარჩუნდება 70 წლის ასაკამდე. მამაკაცების შემთხვევაში ნელ-ნელა ასაკთან ერთად კიბოს განვითარების რისკი მატულობს. რაც შეეხება ბავშვებს, ბავშვებშიც გაზრდილია და მოზარდებშიც გაზრდილია კიბოს შემთხვევები, თუმცა ისე არა, როგორც აი რეპროდუქციული ასაკის ქალებში. დიახ, კიბოს რეგისტრის, საქართველოს კიბოს რეგისტრის მონაცემების მიხედვით, წილი ფარისებრი ჯირკვლის კიბოზე ყველა სხვა ლოკალიზაციის კიბოს შორის 15-დან 19 წლამდე, ანუ პირველ ადგილზეა ფარისებრი ჯირკვლის კიბო. ხოლო 0-დან 14 წლამდე მე-6 ადგილს იკავებს, სანამ მუშაობთ გადავალთ გამოკვლევებზე და დიაგნოსტირებაზე დაუშვათ კლინიკა ენმედიცი აქტიურად ჩაერთო სკრინინგ პროგრამაში, სანამ ამ ყველაფერზე გადავალთ, ქალბატონონა კითხავთ წინარე დაავადებები. შესაძლებელია თუ არა, ძალიან ბევრი დაავადება არსებობს ფარისებრი ჯირკვლის, რა თქმა უნდა და ბევრი პათოლოგია არის. თავშოთ ვისაც აქვს ჭიყვი, არ ვიცი რამდენად მართალი არის, გისვამთ კითხვას, მართალია თუ არა, რომ უმეტესი შანსი, როდესაც ფარისებრი ან ჭიყვი შეიძლება რომ გადაიქცეს ფარისებრი ჯირკვლის კიბოთ. ან იმ ადამიანებსაც თავშოთ ჰიპოთირეოზი აქვთ, ან სხვა გამოვლინება დაავადება ფარისებრი ჯირკვლის, ანუ რისკის ქვეშ ისინი უფრო დგანან, ანუ ერთი დაავადებიდან უფრო მძიმე დაავადებაზე გადასვლის, თუ შეიძლება რომ უბრალოდ არაფერი არ გვაწუხებდეს, არანაირი გამოვლინება და პათოლოგია და პირდაპირ ჩამოყალიბდეს ფარისებრი ჯირკვლის კიბო. ჩატარებულია ძალიან ბევრი კვლევა ამასთან დაკავშირებით, რომელი ფარისებრი ჯირკვლის დაავადება ასოცირდება, ანუ რომელი ფარისებრი ჯირკვლის დაავადება შეიძლება მოვიაზროთ როგორც კიბოს წინარე დაავადება. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ბევრმა კვლევამ აჩვენა, რომ
მაგალითად აუტოიმუნური თიროიდიტი ასოცირდება კიბოს გაზრდილ რისკთან, რომ გრეივსის დაავადების დროს ასევე მაღალია კიბოს განვითარების რისკი, მაინც შედეგები ურთიერთსაწინააღმდეგოა, ანუ ვერცერთ დაავადებას ჩვენ კიბოს წინარე დაავადებას ვერ უწოდებთ. რა თქმა უნდა. და საკმაოდ ხშირია ესეთი შემთხვევები, როდესაც ესე ვთქვათ, მოწმენდილ ცაზე, არანაირი პათოლოგიის არარსებობის ფონზე ვლინდება კვანძოვანი დაზიანება და ამ კვანძის გამოკვლევის შემთხვევაში კიბო. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენ რამოდენიმეჯერ გაიმეორდეთ, შეიძლება მართლა არანაირი სიმპტომები და გამოვლენა არ ქონდეს და უცებ ადამიანი აღმოჩნდეს, ვთქვათ, ესეთი მძიმე დაავადების წინაშე. ანუ რამდენად ახასიათებს მეტასტაზირება ფარისებრი ჯირკვლის კიბოს? მიუხედავად იმისა, რომ ფარისებრი ჯირკვლის კიბოს უმეტესი შემთხვევები ბოდიში თვალბატონონა ზარი არის სტუდიაში და რომ ვუპასუხოთ ჩვენს მენელს ყურსასმენები რომ გავიკეთოთ. უპირველესად მადლობთ ასეთი თემების გადაცემისთვის. თქვენ ახსენებთ ტერმინებს. მადლობთ ასეთი გადაცემებისთვის. თქვენ ახსენებთ ტერმინებს ციყვი და ახსენებთ ფარისებრი ჯირკვალს. აი რა უფრო გასაგებად თქვენ არა მედიცინაში გარკვეულ ადამიანებს გაგვიმართოთ. რა არის რა განსხვავებაა და იკურნება თუ არა ან ერთი და ან მეორე. ან რა ნიშნები აქვს ციყვს და რა ნიშნები აქვს ფარისებრი ჯირკვალს. გასაგებია. კარგით, მადლობა კითხვისთვის. მადლობა. ფარისებრი ჯირკვალი ეს არის ორგანო, რომელიც ყველა ჯამრთელ ადამიანს უნდა კონდეს. ჩიხვს რაც შეეხება, ჩიყვი ეს არის ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია, გადიდებული ფარისებრი ჯირკვალი. ჩიყვის ყოველთვის ჩიხვთან ასოცირდება, თუ რამე პრობლემა აქვს, ანუ არასწორად უწოდებენ, ჩიხვს უწოდებენ ფარისებრი ჯირკვალს, სინამდვილეში ეს არის ჩვენი ორგანო, რომელიც ჯამრთელად ფუნქციონირებს, ეს არის ფარისებრი ჯირკვალი და თუ ის დიდდება მოცულობაში, ანუ ფარისებრი ჯირკვლის მოცულობაში გადიდებას უწოდებთ ჩიხვს. ჩიხვი შეიძლება იყოს დიფუზური, ანუ თანაბრად იყოს მთლიანად ქსოვილის მოცულობა გაზრდილი, ან შეიძლება იყოს კვანძოვანი, მასში კვანძოვანი წარმონაქმნების გაჩენის ხარჯზე მისი ზომის გადიდება. იმის მიხედვით თუ რამ გამოიწვია ჩიხვი, რომელმა პათოლოგიამ გამოიწვია, რასაკვირველია, მკურნალობა განსხვავდება, შეიძლება იყოს თირეოტოქსიკოზი, შეიძლება იყოს ჰიპოთიროზის ფონზე, აუტოიმუნური თიროიდიტის ფონზე განვითარებული და ამიტომ მიდგომები არის სრულიად განსხვავებული. დიახ, იმიტომ რომ მეც ხშირად მსმენია, როდესაც ფარისებრი ჯირკვალს ეხება საქმე, ყოველს თუ რამე პრობლემა აქვს, ჩიყვი გაქვს, ჩიყვი გაქვს. არა და ჩიყვი არის ფარისებრი ჯირკვალის ერთ-ერთი გამოვლენა, პათოლოგია, გამოვლინება, გადიდება, ეს არის ჩიყვი. ანუ თუ დიდდება თქვენი ორგანო ფარისებრი ჯირკვალი, ესე იგი ეს არის ჩიყვი. დიახ, ჩვენ საუბრობდით მეტასტაზირებაზე. სანამ უშუალოდ დიაგნოსტირებაზე და მკურნალობაზე გადავოთ, რომ ისიც ვთქვათ, ახასიათებს თუ არა ფარისებრი ჯირკვლის მეტასტაზირება კიბოს და საჭიროა თუ არა ალბათ რა თქმა უნდა ქიმიოთერაპიების კურსი, ხო? დიახ, ყველაფერს მოგახსენებთ. მეტასტაზირება ახასიათებს ფარისებრი ჯირკვლის კიბოს, თუმცა კიბოს ის ფორმები, რომელიც უხშირესად გვხვდება, ანუ პაპილური და ფოლიკულური კიბოს, უფრო გვიან ეტაპზე ახასიათებს, თუმცა ახასიათებს. არსებობს მათი იშვიათი ფორმები, რომელთა დროსაც ადრეულ ეტაპზე შესაძლოა განვითარდეს მეტასტაზები. ძირითადად მეტასტაზირება ხდება პაპილარული კიბოს შემთხვევაში რეგიონულ ლიმფურ კვანძებში, ფოლიკულური შემთხვევაში კი შორეული მეტასტაზირებასაც აქვს ადგილი, ანუ ძვალში, ღვიძლში და ასე შემდეგ. რაც შეეხება ქიმიოთერაპიას, ფარისებრი ჯირკვლის კიბოს დროს ქიმიოთერაპია ძალიან გვიან ეტაპზე გამოიყენება, როგორც წესი ის არ არის არჩევის პროცედურა და იმ შემთხვევაში მიუმართავთ თუ ძალიან შორსწასული ფორმაა და სხვა მკურნალობის მეთოდები უკვე უძლურია. დიახ, და ანუ სხვა, იმიტომ რომ როდესაც სხვა დაუშვათ ორგანოს კიბოებზეა საუბარი. დიახ, იქ ქიმიოთერაპია უფრო აქტიო. ფარისებრი ჯირკვლის შემთხვევაში ოქროს სტანდარტი მკურნალობის ეს არის ქირურგია, აუცილებლად უნდა მოხდეს სიმსივნური მასის ამოღება. ანუ როდესაც
დიაგნოზი ისმევა, რომ არის ფარისებრი ჯირკვლის კიბო, აუცილებლად პირველი არის ეს ქირურგია, ხო? დიახ, საზღვარგარეთ შემუშავებული დოკუმენტების მიხედვით უახლესი ინფორმაციით შეგვიძლია კიბოს ძალიან იშვიათი ფორმების დროს ავირჩიოთ მოცდის ტაქტიკა, რადგანაც ფარისებრი ჯირკვლის კიბო ძალიან ნელა პროგრესირებადია, თუმცა ძალიან ძნელია ექიმისთვისაც და ალბათ პაციენტისთვისაც კიბოს დიაგნოზის ცოდნა და მოცდის ტაქტიკის არჩევა, თან როდესაც წინასწარ პროგნოზს ვერ ვახდენთ. ეს დაავადება ხომ არ არის ის აგრესიული ფორმა, რომელიც ჯერ კიდევ პატარა ზომა მოგცემს მეტასტაზებს. თავარზე მივედით, ქალბატონო ანა, ეს არის დიაგნოსტირება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გაგვიგიათ ეს საქართველოში ძალიან ხშირად ალბათ მოსულან ერთი ექიმისგან მოსული, ერთი პაციენტი მეორე ექიმისგან მოსული და რა არის საჭირო, როგორ უნდა იყოს აღჭურვილი კლინიკა, დაუშვათ თქვენთან ენმედიცისში მოსული პაციენტი, რატომ გრძნობს მშვიდად თავს და გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა პროფესიონალი ექიმი ხდება, რა აღჭურვილობა უნდა იყოს, რა გამოკვლევები უნდა ტარდებოდეს, რომ თუნდაც მინიმალური დოზით რომ იყოს და ახალ დამწყების სტადია რომ იყოს, რომ თავიდან ბოლომდე მოხდეს გამოკვლევა. და სწორი დიაგნოზის დასმა, რაც მთავარია. პირველ რიგში აუცილებელია ეხოსკოპია. ფარისებრი ჯირკვლის ულტრასონოგრაფიული კვლევა ჩვენს კლინიკაში გვაქვს უახლესი აპარატურა, მუდმივი განახლება მიმდინარეობს და შესაძლებელია 2 მმ ზომის წარმონაქმნის აღმოჩენაც კი. რასაკვირველი აპარატურა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გარდა ამისა, ფარისებრი ჯირკვლის კიბოს დიაგნოსტიკის დროს რასაკვირველია ვიკვლევთ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციურ მდგომარეობას, ანუ ჰორმონულ სტატუსს აუცილებლად ვაფასებთ და საეჭვო კვანძის შემთხვევაში ულტრასონოგრაფიულად ვაფასებთ კვანძში ავთვისებიანობის რისკებს და საეჭვო კვანძის შემთხვევაში ვახორციელებთ წვრილნემსიან ასპირაციულ ბიოპსიას. შემდგომ უკვე ჩვენი ციტოლოგები იკვლევენ მიღებულ მასალას და აფასებენ პაციენტის მდგომარეობას. მკურნალობის თანამედროვე მეთოდები ყოველთვის ესე თქვათ, ესე ჟღერს და ალბათ ძალიან ბევრი ინფორმაციაც არის უკვე, რა თქმა უნდა და მუდმივად ხდება გამოცდილების გაცვლა სხვადასხვა ქვეყნებს შორის და რა იყო დაუშვათ 5 წლის წინ და რა არის დღეს მაგალითად, რა შეიცვალა. უფრო არის თუ არა ფარისებრი ჯირკვლის კიბო განაჩენი, იმიტომ რომ ძალიან რთულია ადამიანისთვის ნებისმიერი ადამიანისთვის, როდესაც იგებს, იმიტომ რომ მთელი ენდოკრინოლოგიური სისტემა ნამდვილად არის ამ ორგანოზე აწყობილი. არა მარტო მთელი ორგანიზმი. არის თუ არა დღეს უკვე ფარისებრი ჯირკვლის კიბო განაჩენი და რამდენად არის განვითარებული დღეს საქართველოში მედიცინა, რომ თავიდან ბოლომდე მოხდეს პრობლემის მოგვარება. ფარისებრი ჯირკვლის კიბო რასაკვირველია დიაგნოზი ძალიან ცუდად ჟღერს. თუმცა უმეტეს შემთხვევაში არაჩვეულებრივად ექვემდებარება მკურნალობას. რაც უფრო ადრეულ ეტაპზე მოხდება კიბოს დიაგნოსტირება, მით უფრო ნაკლები მასშტაბის სამკურნალო პროცედურაა საჭირო. ოქროს სტანდარტი იყო და დღესდღეობით არის ქირურგიული მკურნალობა, ანუ სიმსივნური მასის ამოღება და შემდგომში უკვე პოსტოპერაციულად ფასდება პაციენტის ზოგადი მდგომარეობა, გარდა ამისა მორფოლოგიურად ფასდება კიბოს რა ფორმა, რა ზომის არის თუ არა შორეული და რეგიონული მეტასტაზები და შემდგომში იგეგმება რადიოიოდთერაპია. ანუ შორს წასული დაავადების შემთხვევაშიც კი, ფარისებრი ჯირკვლის დიფერენცირებული კიბოს შემთხვევაში რადიოთერაპია და ქირურგია ძალიან კარგ ეფექტს იძლევა. ქალბატონო, ჩაგეკითხებით, ფარისებრი ჯირკვლის ქირურგიის დროს, ანუ მთლიანად ხდება ჯირკვლის ამოღება თუ იმ ნაწილების, სადაც დაუშვათ კიბო არის, თუ მთლიანად? როგორც წესი მთლიანად ხდება, თუმცა არის მოწოდებული ჰემითიროიდექტომია, ანუ ფარისებრი ჯირკვლის წილის ამოღება. ეს როგორც ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ციტოლოგიური დიაგნოზი არის საეჭვო, როდესაც ციტოლოგია ბოლომდე ვერ გვეუბნება, ხომ არ არის აქ, ვერ გამორიცხავს ავთვისებიანი პროცესის არსებობას და ვერც ადასტურებს კეთილთვისებიან პროცესს.
ასეთ შემთხვევაში ზოგჯერ ტარდება ჰემითიროიდექტომია, შემდეგ მორფოლოგიას სწავლობს უკვე მიღებულ მასალას, თუ დადასტურდა კიბოს არსებობა, მაშინ რეოპერაცია იგეგმება ხოლმე და თუ არა და პაციენტი აგრძელებს. როდესაც გათავისუფლდება პაციენტი კიბოსგან და ძალიან ისე თქვა რთულად და უხეშად ჟღერს, მაგრამ დიაგნოზი ესეთია. რამდენი ხანი არის უკვე შემდგომ ოპერაციის შემდგომი პერიოდი, რამდენი ხანს გრძელდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანო ადამიანის ორგანიზმისთვის. რა იცვლება შემდგომ უკვე? ანუ ფარისებრი ჯირკვალზე ჩვენ თქვით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანო, რომელიც ფაქტიურად ყველა სხვა მედიკამენტი, რომელიც ცვლის მის მუშაობას, თუმცა მისი ფუნქცია ადვილად შენაცვლებადია. გვაქვს ლევოთიროქსინი პრეპარატი, რომელიც ძალიან გავს ჩვენივე ფარისებრი ჯირკვლის მიერ გამოყოფილ თიროქსინს. პაციენტი მუდმივად იმყოფება ლევოთიროქსინით შენაცვლებით თერაპიაზე, რადგან მას საკუთარი ფარისებრი ჯირკვალი უკვე აღარ აქვს. კიბოს დიაგნოზის შემთხვევაში პოსტოპერაციულად შემდეგ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე პაციენტს სჭირდება მუდმივი კავშირი ექიმთან. პერიოდულ ვიზიტებზე სიარული. პირველ რიგში ეს არის იმისათვის, რომ ლევოთიროქსინის დოზის ადეკვატური შენაცვლება მოხდეს. თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება სუპრესიული თერაპია, ანუ პაციენტს იმაზე დიდ დოზას ვაძლევთ თიროქსინის, ვიდრე მას სჭირდება, იმის გამო, რომ თავიდან ავიცილოთ დაავადების რეციდივი, ანუ კვლავ განვითარება. და გარდა ამისა, ონკომარკერს ვაკვირდებით, ულტრასონოგრაფიულად ვაკვირდებით. რამდენად ეფექტურად ჩატარდა, ხო? რასაკვირველია, რამდენად ეფექტურად და ხომ არ განვითარდა დაავადების რეციდივი. კი ბატონო, გასაგებით, ქალბატონონაც გადავიდეთ მოდით სკრინინგ პროგრამაზე, რომელშიც კლინიკა ენმედიცი აქტიურად არის ჩართული, ისე ვთქვათ, ახორციელებს ამ სკრინინგ პროგრამას. ალბათ ყველას აინტერესებს, რა საკიდან არის, რამდენი ხანია რაც დაიწყო და რა საკიდან არის უკვე შესაძლებელი სკრინინგ პროგრამაში ჩართო და სად შეიძლება, როგორ უნდა მივმართოთ ამ პროგრამას. სკრინინგ პროგრამაში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ თბილისში რეგისტრირებულ ქალბატონებს 25-დან 70 წლამდე ასაკის ქალბატონებს. სკრინინგის ფარგლებში პირველ რიგში უტარდებათ ულტრასონოგრაფიული კვლევა იმ პაციენტებს, რომლებიც ფარისებრი ჯირკვლის კიბოს განვითარების მხრივ რისკ ჯგუფს მიეკუთვნებიან. თუ ულტრასონოგრაფიულად აღმოჩნდება იქ კვანძოვანი წარმონაქმნების არსებობა, შემდგომში უკვე ენდოკრინოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ ხვდებიან, უტარდებათ თიროტროპული ჰორმონის კვლევა და წვრილნემსიანი ასპირაციული ბიოპსია, თუ ენდოკრინოლოგს გაუჩნდება გარკვეული ეჭვი ამ კვანძებთან დაკავშირებით. თუ არა, ანუ თუ ექიმს არ უჩნდება ეჭვი, რომ აქ არის ავთვისებიანი პროცესი, პაციენტს ვიბარებთ განმეორებით ვიზიტებს და გარკვეული ინტერვალებით 3, 6 ან 12 თვეში. ქალბატონი თამილა გვეკითხება, ჭიყვი, რომელიც მკურნალობას ექვემდებარება და არის კვანძები, გამრავლებული ამ დროს ოპერაცია არასასურველია? აუცილებელია დადგინდეს კვანძოვანი წარმონაქმნის განვითარების მიზეზი. კონკრეტულად რა დაავადებამ გამოიწვია ამ კვანძების ჩამოყალიბება. ეს არის აუტოიმუნური თიროიდიტის ფონზე განვითარებული კვანძი, ეს არის ადენომა, ეს არის ავთვისებიანი პროცესი, კიბო და იმის შემდეგ წყდება უკვე მკურნალობის ტაქტიკა. ეს იქნება ოპერაციული თუ უბრალოდ დაკვირვება დინამიკაში. ალბათ ყავთ თქვენ მკურნალი ექიმი და ეს ყველაფერი ალბათ უფრო კარგად უნდა. ამიტომ კვანძოვანი დაავადება აუცილებლად უნდა სრული აქვს ხო თვითონ პაციენტს შეიძლება ოპერაციის გაკეთების. ну ახლა პაციენტის სურვილს ყოველთვის ვითვალისწინებთ, მაგრამ ახლა როდესაც პაციენტს არ სჭირდება ოპერაცია, დიახ, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში კეთილთვისებიანი კვანძების დროსაც შესაძლოა ჩატარდეს ოპერაცია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ეს კვანძები პაციენტს უქმნის სერიოზულ პრობლემას, ან ძალიან დიდია, მაინც არასასიამოვნოა ქირურგიული ჩარევა და რატომ თუ რა თქმა უნდა თერაპიული მკურნალობით წავე საჭიროება არ დგას, მე მაგალითად არავთვისებიანი პროცესების დროს არ ვფიქრობ, რომ საჭიროა ჩატარდეს.
ბოლოს ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. რა რჩევას მისცემდით ქალბატონებს და კიდევ ერთხელ რომ გავუმეოროთ სკრინინგ პროგრამის შესახებ, სად, როდის და რა ასაკის პაციენტებს შეუძლია რომ ისარგებლონ სკრინინგ პროგრამით. სკრინინგ პროგრამით პაციენტებს შეუძლიათ ისარგებლონ მობრძადნენ ჩვენთან კლინიკა Enmedicში, ვაკის ფილიალში. მოსარგებლები არიან თბილისში რეგისტრირებული ქალბატონები 25-დან 70 წლამდე. 25-დან 70 წლამდე თბილისში რეგისტრირებული ქალბატონები ვაკის ფილიალში კლინიკა ენმედიცში. ძალიან კარგი პროგრამაა იმ ფონზე, რომ ნიშნულად მკვეთრად გაიზარდა კიბოს ახალი შემთხვევების რაოდენობა და მე ვურჩევ ყველას, რომ ვინც ამ რისკ ჯგუფს მიეკუთვნება, აუცილებლად ისარგებლონ ამ საშუალებას. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. ჩვენ საუბრობდით საკმაოდ მძიმე თემაზე, მაგრამ აქტუალური და რა თქმა უნდა ძალიან რთული არის და ცუდი არის, რომ იმატა დაავადებამ და რა უნდა გავაკეთოთ, ბოლოსაც შეგეკითხებით, ესეთი ეკოლოგიურ გარემოში, ესეთი გამოსხივება, რადიაცია. როგორ შეიძლება რომ თავი დავიცვათ? ანუ რამე მედიკამენტები, ვიტამინები თუ რა უნდა გავაკეთოთ? ალბათ უფრო ჯანსაღი ცხოვრების წესი. არ დავამძიმოთ კიდე ჩვენი ხო? რითიც შეგვიძლია, ეს არის პირველ რიგში ჯანსაღი ცხოვრების წესი, სწორი კვება, ფიზიკური აქტივობა და გარდა ამისა, ჩვენ თვითონ ვიზრუნოთ ჩვენს გარემოზე. ნაკლებად დავაბინძუროთ, ნაკლები გამონაბოლქვი, რადიაციას ჩვენ რა თქმა უნდა ადამიანი ვერ გავუწევთ. ეს პრობლემაა. ეს სოფლიო პრობლემაა, თუმცა რითიც შეგვიძლია ეკოლოგიაზე უნდა ვიზრუნოთ. ძალიან დიდი მადლობა. დღეს ჩვენ საუბრობდით ფარისებრი ჯირკვლის კიბოზე, მის გამოვლენებაზე და ასევე გამომწვევ მიზეზებზე, რა თქმა უნდა, იმატა და ძალიან ცუდია, რომ იმატა დაავადების მაჩვენებელმა და რაც მთავარია, დროულად უნდა მივმართოთ ექიმს, სანამ ესე თქვა დაავადება განვითარდება. უბრალოდ ესე თქვა ყურადღების მიზნით ჩვენი ჯანმრთელობისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ დღეს მედიცინა იმდენამდე არის განვითარებული, რომ მინიმალური რისკების აღმოჩენაც კი შესაძლებელია. ზოგადად კარგი იქნება თუ სკრინინგული პროგრამებით ვისარგებლებთ და გამართული სკრინინგ პროგრამა, რაც მთავარია. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო კლინიკა ენმედიცის წარმომადგენელი ენდოკრინოლოგი ანა კობაიძე. მე 4 შაბათამდე გემშვიდობები სტუდიაში თქვენთვის მუშაობდა გულო გარმელია დროებით. ეთერში იყო გადაცემა მაესტროს